ახალციხის მუნიციპალიტეტის სამ სოფელში, მუგარეთში, ფერსასა და გიორგიწმინდაში შინაური პირუტყვი ხოცება. ყველაზე მეტად ახალგაზრდა ცხოველები ავადდებიან. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში დაავადება ორი კვირის წინ გაჩნდა. თუ ხედავთ, მოვიყვანე მშვენივრად იყო ძალიან კარგად და დღეს დიდად შევამჩნიე გამომწოლა. მე გავაგზავნე მეუღლე სოფელში 4 თვეს, რომ არ დავადებავ რაღაცა, ეს ნეფსი უნდა, ეს ის უნდა და მოვატანი ნეფსი გავუკეთე. რა ვიცი ახლა როგორ იქნება. Ну, ავარჯავ რა, არ წყალსვავ და სიარული უჭირდა. აი იყო რა, იკითხეთ ნევსი რა ჭირდებოდა, გითხეთ და გავუკეთეთ და მოგდა კიდეც. დილაზე რო შევა ისა შევხედათ რო იწავსი რო გდებოდა. მანამ ნევსი მივიტანეთ, მანამ დიუკესი რო გათავდა. აი იგივე უთი მომენტი აღვლეთ გასენას. ადგილობრივების თქმით, სოფელს ვეტერინარი არ ყავს და დაავადებული საქონლის მკურნალობა თავად უწევთ. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. მე მქონდა ლაბორატორიაში მიტანილი, ჩემი როცა დაეცა. გავატყავე, ღვიძლის გავგზავნე, თირკმელის გავგზავნე, გულიც და ჯირყვალი ამოვიღე კისრიდან. გავაყოლე მეუღლეზე და წაიღო. აი დანა და 50 მაინც დაგვიტოვეო, ხორცი დატოვეო და 5 დღის შემდეგ მიიღე პასუხს. მისაკონელი საკონლად დავკარგე 50 მაინც კიდე უნდა მე კარგადა. მაინც მე უნდა უკურნალო მაინც ამ. ემისა უკურნავს არავინ არ ვარ. რაზე გადამეყარა ეს. არაფერი არ არ სამუშაო, არაფერი არ არის და. ბიჭერები ვართ 2 წუთს საკონელს. ეგეს თუ გაგვიწლა. საღაწევით ეს არც მოსავალი იყო, დაგშეთყვა წელსა. სამჯერ იყო შეთყვა, ყველაფერი დავინადგურა. პატრონი არ არის ჩვენი მშველი არავინა. სურსათის უმნელობის სამსახურის სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამსახურში განმარტავენ, რომ საქონელს ორი დაავადება, ემკარი და პასტერელოზი აღმოაჩნდა. აღნიშნული დაავადებებიდან ყველაზე რთული ემკარია. ემკარი დაავადებული საქონელი ხშირ შემთხვევაში მკურნალობას არ ექვემდებარება და კვდება. მათივე განმარტებით დაავადება საქონლიდან ადამიანზე არ გადადის, თუმცა დაავადებული საქონლის ხორცი საკვებად უვარგისია. სახელმწიფო პროგრამაში აღნიშნული დაავადება არ შედის და ჩვენ ამ დაავადებებზე არ მუშაობთ. იმიტომ რომ არ არის განსაკუთრებულად საშიში დაავადება. ჩვენ მივეცით რეკომენდაცია, როგორ უნდა მოიქცნენ, უნდა მიიწვიონ კერძო ვეტერინარი, რომელიც ჩაატარებს ღონისძიებას. დიაბეტიკური მოსახლეობას ურჩევს, რომ პირუტყვი მანამდე აცრან, ვიდრე დაავადდებიან. ემკარის და პასტერელოზის შემთხვევაში საქონელი წელიწადში ორჯერ უნდა აიცრას.